მოგესალმებით, უყურებთ ქრონიკას 11 საათზე, მე ვარ ლამწიკლაური ვარ და გამოშვებაში ნახავთ. საქართველოში კორონავირუსით ინფიცირებულთა რიცხვი 54-მდე გაიზარდა, გამოჯანმრთელდა კიდევ 2 პაციენტი. პირდაპირი ჩართვა რამდენიმე წუთში. ამ დროის მონაცემებით კორონავირუსმა მსოფლიოს 188 ქვეყანა მოიცვა. საქართველოში კორონავირუსით ინფიცირებულთა რიცხვი 54-მდე გაიზარდა. დღეს ცნობილი გახდა, რომ კორონავირუსისგან ინფექციურ საავადმყოფოში მოთავსებული კიდევ 2 პაციენტი განიკურნა. ნუცა ტრაპაიძე შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. ნუცა, როგორია პაციენტების ჯანმრთელობის მდგომარეობა? პირველ რიგში დავიწყოთ პოზიტიური ინფორმაციით, რომ გვყავს კიდევ 2 გამოჯანმრთელებული პაციენტი, ამათგან ერთმა უკვე დატოვა ინფექციური საავადმყოფო, ერთი კი რამდენიმე საათში დატოვებს. ნუმერაციის მიხედვით ეს გახლავთ პირველი 3 პაციენტი, რომელიც დაინფიცირდა და საბედნიეროდ საქართველოს უკვე ყავს 3 გამოჯანმრთელებული პაციენტი. რაც შეეხება ახალ პაციენტებს, დაემატა სულ 5 ინფიცირებული, 5-ს დაუდასტურდა კორონავირუსი, მათგან 2 ამ დროისთვის იმყოფება ინფექციურ საავადმყოფოში, ერთ-ერთი გახლავთ შუახნის ასაკს გადაცილებული ქალბატონი, რომლის მდგომარეობა შედარებით მძიმეა და ასევე არასრულწლოვანი ბავშვი, რომლის მდგომარეობაც ინფექციური საავადმყოფოს კლინიკური დირექტორის ინფორმაციით გახლავთ სტაბილური. რაც შეეხება დანარჩენ პაციენტებს, 32 პაციენტი რჩება ინფექციურ საავადმყოფოში, ხოლო დანარჩენები არიან გადანაწილებული სხვადასხვა კლინიკებში, მათგან მხოლოდ 2-ის მდგომარეობა გახლავთ შედარებით მძიმე, არ არის გაუმჯობესება, თუმცა არც გაუარესების ტენდენციები შეინიშნება, როგორც ინფექციური კლინიკური დირექტორი აცხადებს, ყველა მათგანზე მიმდინარეობს დაკვირვება, რაც შეეხება ახალ ტესტირებებს, რამდენიმე ტესტირების პასუხი უკვე გაგზავნილია და პასუხებსაც ელოდებიან. 2 პაციენტთან უკვე განმეორებით კვლევა ვირუსზე უარყოფითია. ერთ პაციენტმა დატოვა უკვე გუშინ ჩვენი დაწესებულება და მეორე დატოვებს დღეს. ესე იგი, შეგვიძლია ვთქვათ, რომ 3 პაციენტი გამოჯანმრთელდა, 5 ახალი პაციენტიდან 2 არის ჩვენს ცენტრში მოთავსებული. ერთი პაციენტი არის ახალი წყაროდან, ევროპიდან არის ერთი ახალი შემთხვევა, შემოტანილი შემთხვევა. მეორე შემთხვევა ჩვენ ცენტრში, რომელიც არის, ის არის ჩვენთან მყოფი პაციენტების ერთ-ერთი ჯგუფიდან კონტაქტი და არის ბავშვი. ამ დროისთვის მონაცემები არის შემდეგი, რომ საქართველოში სულ დაფიქსირებულია ინფიცირების 54 შემთხვევა, აქედან 3 პაციენტი არის უკვე გამოჯანმრთელებული, 2 კლინიკები დატოვა, ერთი კი რამდენიმე საათში დატოვებს კლინიკას, რაც შეეხება ჯანმრთელობის მდგომარეობას. 2 პაციენტის, რომლებიც არიან გადაცილებული შუახნის ასაკს, მდგომარეობა არის შედარებით მძიმე, დანარჩენი პაციენტები კი უკვე მიდიან გამოჯანმრთელებისკენ. მადლობა, ეს ნუცა ტრაპაიძე იყო. პრემიერ-მინისტრმა სამართალდამცავ უწყებებს საგანგებო მდგომარეობის ფარგლებში დაწესებული შეზღუდვების ეფექტური აღსრულების კონტროლი დაავალა. ყურადღება გამახვილდა იზოლაციის, კარანტინის და საზოგადოებრივი წესრიგის დაცვის კონტროლზე, შეკრების უფლებამოსილების წესის და დისტანცირების დაცვის აუცილებლობაზე. შეხვედრაზე საუბარი შეეხო საერთაშორისო სამგზავრო, საჰაერო, სახმელეთო და საზღვაო მიმოსვლას და აღინიშნა, რომ გრძელდება მკაცრი კონტროლი სასაზღვრო გამშვებ პუნქტებზე. ითქვა, რომ ტვირთბრუნვისა და გადაზიდვების მიმართულებით შეფერხებები არ იქნება. მოგვეცა დავალება, შესაბამისად საპატრულო პოლიცია ქვეყანაში განაგრძობს საგანგებო რეჟიმში 24 საათიან რეჟიმში ასევე მონიტორინგს და საზოგადოებრივი წესრიგისა და უსაფრთხოების დაცვას. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ საპატრულო პოლიციის საზღვრის მართვისა და კოორდინირების მთავარი სამმართველოს მესაზღვრე კონტროლიერები კვლავ განაგრძობენ სასაზღვრო გამშვებ პუნქტებზე კაც კონტროლს და საქართველოს ტერიტორიაზე მხოლოდ დაიშვებიან როგორც მოგეხსენებათ საქართველოს მოქალაქეები. აღნიშნული შეზღუდვები არ ეხება საზღვარზე ტვირთების გადაადგილებას, პირიქით მაქსიმალურად გავამარტივეთ ღონისძიებები ამ კუთხით, რათა შეუზღუდავად მოხდეს ტვირთების გადაადგილება. 115 მომხრე 2 წინააღმდეგი პარლამენტმა საქართველოში საგანგებო მდგომარეობის გამოცხადებას მხარი დაუჭირა. მანამდე საქართველოს პრეზიდენტმა პარლამენტს საგანგებო მდგომარეობის შესახებ ბრძანება და საქართველოს მთელ ტერიტორიაზე საგანგებო მდგომარეობის გამოცხადებასთან დაკავშირებით გასატარებელ ღონისძიებათა შესახებ დეკრეტი წარუდგინა.
ის რაც გამოსცა საქართველოს პრეზიდენტმა საგანგებო მდგომარეობის შესახებ და დეკრეტი, რომელიც პარლამენტმა დაამტკიცა, კაფიოდ აკეთებს კონსტიტუციური უფლებების ჩამონათვალს. მათ შორის ამ ჩამონათვალში, რომელიც შეიძლება შეიზღუდოს, არ არის ამ მომენტისთვის რწმენისა და აღსარებლობის უფლება. რაც ბატონმა პრემიერმა ბრძანა, ეს ეხება შეკრებებს და ეს ეხება იმ საჯარო შეკრებებს, სადაც შესაძლოა არის რისკი ინფექციის გავრცელების, როგორც გითხარით, თუ პრემიერ-მინისტრი და მთავრობა ჩათვლის, რომ ხვალ ან ნებისმიერ მომდევნო პერიოდში ეს შეზღუდვები გაამკაცროს, რა თქმა უნდა, მას ექნება პარლამენტის მხარდაჭერა. დღეს საქართველოში შექმნილია ვითარება, როდესაც პოლიტიკურმა დღის წესრიგმა და პოლიტიკურმა განსხვავებებმა დროებით მეორე პლანზე გადაიწია და ჩვენი ყველა საერთო ამოცანა უნდა იყოს ქვეყანაში გადაიდგას ყველა აუცილებელი ნაბიჯი იმისთვის, რომ მინიმალური ზიანით მოვერიოთ კორონავირუსს, რომელიც დღეს ემუქრება ჩვენი მოქალაქეების ჯანმრთელობას, მათ ეკონომიკურ კეთილდღეობას და ჩვენი ქვეყნის მომავალს. სწორედ ამიტომ ევროპულმა საქართველომ გამონაკლისის სახით მიუხედავად პოლიტიკური ბოიკოტისა მონაწილეობა მიიღო ამ სხდომაში და ჩვენ მხარი დაუჭირეთ საგანგებო მდგომარეობის გამოცხადებას. ნაციონალური მოძრაობა ხარს უჭერს საგანგებო მდგომარეობის გამოცხადებას. ეს არის დღეს ის აუცილებელი ნაბიჯი, რომელმაც უნდა უზრუნველყოს მომავალში ქვეყნის ჯანსაღი განვითარება. მომავალში სამწუხაროდ უკვე ჩამოშლილი ეკონომიკის ფეხზე დაყენება, მისი რეაბილიტაცია და შემდგომი წინსვლა. წმენის დასავლობის თავისუფლება არ არსებობს მდგომარეობა, რომლის ფარგლებში შეიძლება შეიზღუდოს. ვერც ერთ ქვეყანაში, არც ერთ ქვეყანაში, რომელიც საერთაშორისო კონვენციებს უერთდება განვითარებულ ქვეყნებში, წმენის და აღსარებლობის თავისუფლების შეზღუდვის პრეცედენტი არ არსებობს, თუნდაც საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების პირობებში. შინაგან საქმეთა მინისტრი ვახტანგ გომელაური საზოგადოებას თხოვს არ გავიდნენ სახლიდან თუ ამის აუცილებლობა არ არის. როგორც მინისტრმა შაბათის ქრონიკაში განაცხადა, ეს დაეხმარება მოქალაქეებსაც და პოლიციასაც. გომელაურმა ასევე განმარტა, რა შემთხვევაში მოუწევს პოლიციას რეაგირება, თუ საგანგებო რეჟიმის პირობებში მოქალაქეები მაინც შეიკრიბებიან. კაცზე მეტი შეკრება ღია სივრცეში თუ დახურულ სივრცეში მნიშვნელობა არ აქვს, იგზალება, არ იგზალება, რა თქმა უნდა, სადაც დაშვებულია სუპერმარკეტებია, ეს თუ სხვადასხვა დაწესებულები, აფთიაქები და ასე შემდეგ, სადაც შეიძლება და მუშაობს ესენი, ასევე რა თქმა უნდა თქვენი ტელევიზია და ასე შემდეგ. თუმცა მათ რეკომენდაციები მიეცა თუ როგორ უნდა მოხდეს თუმცა სალარო აპარატებთან რიგის დაცვა და დისტანცირება ადამიანების ერთმანეთთან 2 მეტრის რადიუსით და ასე შემდეგ. და სადაც ვთქვათ ღია სივრცეში იქნება თუ ის აკრძალული ავიღოთ ვთქვათ რესტორნები და ეს რომელიც დაიხურა და დაიკეტა. ასევე თუ იქ მოხდება თავშეყრა, შეკრება და ასე შემდეგ, ასევე დაჯარიმდებიან რა თქმა უნდა ეს დამკვირვი ადამიანები, როგორც მეპატრონეები ამ რესტორნის, იურიდიული პირები, ასევე მოქალაქეები. კორონავირუსის დასადგენად სწრაფი ტესტები საქართველოში მომავალ კვირას იქნება. ტესტებს ქვეყანაში კორეადან და ჩინეთიდან 4 ეტაპად შემოიტანენ. როგორც ჯანდაცვის მინისტრმა ეკატერინე ტიკარაძემ შაბათის ქრონიკაში განაცხადა, თუ იქნება ექიმის რეკომენდაცია, ტესტის ჩატარება მოქალაქეებისთვის უფასო იქნება. თუმცა არასავალდებულო ტესტირება კერძო ლაბორატორიებშიც იქნება შესაძლებელი. ჩვენ გავშლით საქართველოს მასშტაბით ლაბორატორიებს იმის მიხედვით, რომ ჩვენ მოსახლეობის მეტი ნაწილისთვის იყოს ხელმისაწვდომი ტესტირება, თუმცა ამ შემთხვევაშიც, რა თქმა უნდა, ჩვენ ვალდებულებას ვიღებთ იმისათვის, რომ ტესტების ღირებულება თუ ეს იქნება ნებაყოფლობითი და არა საჭირო, ექიმის მხრიდან საჭიროდ მიჩნეული ტესტირება იყოს ისეთი ღირებულების, რომ არ წარმოადგენდეს ზედმეტ ტვირთს ჩვენ მოსახლეობის იმ შემთხვევაში კი, როდესაც ეს იქნება სავალდებულო ჩვენება ექიმიდან და ეპიდემიოლოგიდან მოწოდებული, მაგ შემთხვევაში სახელმწიფო იღებს კვლავ ვალდებულებას ჩაატაროს ტესტირებები უფასოდ.
პრეპარატი პლაქვენილის კორონავირუსის პრევენციისთვის მიღება კატეგორიულად დაუშვებელია. ამის შესახებ შაბათის ქრონიკაში ინფექციური საავადმყოფოს დირექტორმა თენგიზ ცერცვაძემ განაცხადა. როგორც გაირკვა, მას შემდეგ, რაც ამერიკის პრეზიდენტმა კორონავირუსთან ბრძოლაში ამ პრეპარატის ჩართვაზე გააკეთა განცხადება, საქართველოს მოქალაქეებმა აფთიაქებში მისი შეძენა გადაწყვიტა. თენგიზ ცერცვაძე ამბობს, რომ პრეპარატის პროფილაქტიკისთვის გამოყენებას შეუძლია სერიოზული ზიანი მიაყენოს ადამიანის ჯანმრთელობას. დავარწმუნო ჩვენი მოსახლეობა, მიმართო მათ თხოვნით, დაჟინებით ვთხოვო მათ, რომ ეს მედიკამენტი ამერიკაშიც, სხვაგანაც და ჩვენთანაც გამოიყენება მხოლოდ ლაბორატორიულად დადასტურებული კორონავირუსით ინფექციის შემთხვევაში და არავითარ შემთხვევაში ის არ გამოიყენება, არ არის ეფექტური და არც არის რეკომენდებული მისი გამოყენება ამ დაავადების საპროფილაქტიკო. საკვირაო წირვა ჯანდაცვის სამინისტროსა და დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის რეკომენდაციით ჩატარდება. ამის შესახებ ჟურნალისტებს საპატრიარქო საზოგადოებასთან ურთიერთობის ხელმძღვანელმა ანდრია ჯაღმაიძემ განუცხადა. მას სოციალურ ქსელ Facebook-ზე განმარტება კიდევ ერთხელ გააკეთა და აღნიშნა, რომ წირვების შეჩერება შეუძლებელია, თუმცა მსახურებაში მონაწილეთა მხრიდან მაქსიმუმი უნდა გაკეთდეს რეკომენდაციების გასათვალისწინებლად. ჩვენ დღეს შევეცადეთ, რომ მიგვეღო უფრო დაწვრილებით განმარტებები. ბატონი პრემიერი ბრძანდებოდა საპატრიარქოში დღეს და მოვისმინეთ მისგან, რომ ეკლესიის მსახურებებთან დაკავშირებით 10 კაციანი შეკრების ეს პრინციპი არ არის ბუკვალურად გასაგები. საქმე იმაში არის, რომ საგანგებო მდგომარეობა უპირველეს ყოვლისა თავის მიზნებს ემსახურება. ამ შემთხვევაში მიზანი არის რომ სიმჭიდროვე არ იყოს ადამიანების შეკრების დროს, რომ იყოს დაცული დისტანცია და არ ვცილდებით ამ შემთხვევაში ჯანდაცვის უწყებების მიერ მოცემულ რეკომენდაციებს და სინოდის გუშინდელ ოქმშიც, სინოდის უდომის გუშინდელ ოქმშიც იყო ამაზე საუბარი, რომ მრევლმა ჩვენმა მოქალაქეებმა, საზოგადოებამ უნდა გაითვალისწინოს, მაქსიმალურად გაითვალისწინოს დაავადებათა კონტროლის ცენტრის მიერ მიცემული რეკომენდაციები და ჩვენ მივიღეთ განმარტება დღეს ეკლესიაში მსახურებაზე მრევლის დგომასთან დაკავშირებით და განგვიმარტეს ჩვენ, რომ დიდ ტაძარში და მცირე ზომის ტაძარში ერთნაირი რაოდენობა ადამიანების დგომისა არ არის, ერთნაირი რაოდენობის ადამიანების დგომისა არ არის აუცილებლობა, არამედ ეს გულისხმობს უზრუნველყოფას, რომ აი აქ დამსწრე ადამიანებს შორის იყოს შესაბამისი დისტანცია, ის რასაც გვირჩევს ამ შემთხვევაში ჯანდაცვის სამინისტრო და დაავადებათა კონტროლის ცენტრი. თუ კი არ ეწინააღმდეგება ღვთისმსახურებას რაიმე რეკომენდაცია, თუ კი არ ეწინააღმდეგება რაიმე დღესასწაულის აღნიშვნას, რა თქმა უნდა, ასეთ შემთხვევაში ჩვენგანაც არის რეკომენდაცია, რომ ჯანმრთელობის დაცვაზე ზრუნვისათვის, ერთმანეთზე ზრუნვისათვის გათვალისწინებული იყოს მაქსიმალურად. ჩვენი სამების საკათედრო ტაძარში ყოველკვირეული წირვა მიმდინარეობს. წირვის დასასრულს ტრადიციულად პატრიარქი მრევლს ქადაგებით მიმართავს. ტაძარში იმყოფებიან მღვდელმთავრები და პატრიარქის მოსაყდრე მეუფეშიო. სტიქაროსნები მრევლს მიუთითებენ, რომ რამდენიმე მეტრიანი დისტანცია დაიცვან. ჩვენ მრევლს მიუთითებთ, რომ დისტანცია აიღონ ერთმანეთისგან 1 მეტრით ან მეტრნახევარით, რათა არ მოხდეს გავრცელება ასე ვთქვათ ვირუსის. საერთოდაც ჰიგიენა ელემენტარული, ჩვენ თავს ვიზღვევთ, ეკლესიაც იზღვევს თავს, რომ არ მოხდეს შიდა გავრცელება. ლიბერტი ბანკი 70 წელზე ზემოთ მოქალაქეებს აპრილის პენსიებს წინასწარ ჩაურიცხავს. 100 მილიონ ლარიანი პროგრამა შეეხება ყველაზე სარისკო ჯგუფში მოაზრებულ ადამიანებს. აღნიშნულთან დაკავშირებით განცხადება ვრცლად ხვალ გაკეთდება. ეხლა დროა, რომ გავერთიანდეთ ყველა და ერთად ვიზრუნოთ ჩვენი გარშემომყოფების, ოჯახის წევრების, მეზობლების, ახლობლების ჯანმრთელობაზე, აცხადებენ ლიბერტი ბანკში.
მოგეხსენებათ, რომ ბოლო დროს ლიბერტი ბანკმა საბანკო სექტორმა მთავრობასთან არაერთი კონსულტაციის შედეგად გადადგა ნაბიჯები, რომელიც უზრუნველყოფს იმ ტვირთის შემსუბუქებას, რომელიც დააწვა ჩვენს მოსახლეობას მომხმარებლებს დღევანდელი შექმნის სიტუაციიდან გამომდინარე. მიუხედავად ყველაფრისა და ამ ნაბიჯებისა, ლიბერტი ბანკი აცნობიერებს იმ პასუხისმგებლობას, რომელიც აკისრია განსაკუთრებით ხანდაზმული ასაკის მქონე მოსახლეობის მიმართ. კერძოდ, ჩვენ მიგვაჩნია, რომ ჩვენი დღევანდელი მთავარი ამოცანაა მაქსიმალურად უზრუნველყოთ ამ ადამიანების სახლში ყოფნა. შესაბამისად, ამ მიზნის განსახორციელებლად ლიბერტი ბანკმა გადაწყვიტა საკუთარი რესურსებით გამოყოს კერძოდ 100 მილიონი ლარი და დაიწყოს სპეციალური პროგრამის განხორციელება. ეს პროგრამა ითვალისწინებს წინასწარ მომავალი თვის საპენსიო გასაცემლების ჩარიცხვას 70 წლის და ზევით ასაკის მქონე ჩვენი მომხმარებლებისათვის. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს პროგრამა მარტივი არ არის და აქ მნიშვნელოვანი იქნება, რომ ყველანი საზოგადოების დანარჩენი წევრები გავერთიანდეთ მთავარი მიზნის უზრუნველსაყოფად, რომელიც კიდევ ერთხელ გამეორდები არის ამ ადამიანების მაქსიმალურად სახლში ყოფნის უზრუნველყოფა. ამ პროექტის დეტალები გაჟღერებული იქნება მომავალი ორშაბათიდან და მთავარი მომენტი, რომელიც აქ არის შემდგომი. ინფორმირებულობა ამ ადამიანების და შემდგომში უკვე ამ პროექტის განხორციელებისას ხარდაჭერა. რაშიც მოსახლეობის დანარჩენი წევრების ჩართულობა იქნება მნიშვნელოვანი. ლიბერტი ბანკი თავისი 5700 კაციანი არმიით, ოჯახით 24 საათის განმავლობაში მზად არის უზრუნველყოს ამ პროექტის განხორციელება და არა მარტო, არამედ უწყვეტ რეჟიმში მოემსახუროს ჩვენს მომხმარებლებს. მე მოგიწოდებთ ყველას გავერთიანდეთ ამ მიზნის გარშემო. აქვე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო ჩვენს გუნდს, წინა ხაზზე მჯდომ გოგონებს და ბიჭებს, გამსხვილ ხაზზე მყოფ ადამიანებს, ამ ადამიანებს, რომელიც ყოველ ოჯახში დადის და სახლში მიაქვს ის თანხები, რომელიც ამ ადამიანებს განსაკუთრებულად ჭირდება. მადლობა აბსოლუტურად ყველას, მოსახლეობას, ადამიანებს, რომელიც ზიან და სხედან აფთიაქებში, სუპერმარკეტებში, მთავრობას. დიდი მადლობა. გავერთიანდეთ ამ მიზნის გარშემო და მე დარწმუნებული ვარ, რომ მარტივად დავძლევთ დღევანდელ პრობლემებს და პირიქით, უფრო ძლიერები გამოვალთ დღევანდელი სიტუაციიდან. მადლობა. ყაზბეგის საბაჟო გამშვები პუნქტი გახსნილია და პირველადი მოხმარების სასურსათო პროდუქციით დატვირთული ავტომობილები ქვეყანაში უპრობლემოდ შემოდის. ვითარებას ადგილზე გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე ნინო თანდილაშვილი და საბაჟო დეპარტამენტის უფროსი გაეცნენ. ყაზბეგის საბაჟო გამშვები პუნქტი 24 საათიან რეჟიმში მუშაობს და დღე-ღამეში 455 სატვირთო მანქანას შეუფერხებლად ატარებს. მოხდა გზის აღდგენის სამუშაოების განხორციელება. ამ ეტაპზე შეუფერხებლად ხდება სატვირთო ავტომობილების გადაადგილება საქართველოს საზღვარზე და ფაქტობრივად ის სურსათით დატვირთული ავტომობილები შემოდიან ჩვენ ტერიტორიაზე იმისთვის, რომ დამატებით შეივსოს ქვეყნის სასურსათო მარაგები. საბაჟო გამშვები პუნქტ ყაზბეგში არც ერთი შეჩერებული მანქანა არ არის. გზის გაწმენდით სამუშაოების ჩატარების შემდეგ პროდუქტი დატვირთული სატვირთო ავტომანქანები უკვე დაიძრა. ძოვების პირველადი სკრინინგი ტარდება, მათ უმოწონდებათ პირველ რიგში ხომარა აქვთ ტემპერატურა. პირველადი მოხმარების პროდუქტი შევამაქვს, მაკარონი, პეჩენია და მანიკაშა. შიგნითიდან შევეცა, რამ შემოეთქა, შევამოწმეს და გამოგვიშვეს. სავაჭრო ქსელებში მოსახლეობისთვის სურსათის შეუფერხებლად მიწოდების უზრუნველყოფის კუთხით მონიტორინგი ხორციელდება. სამინისტროს ცნობით, როგორც სავაჭრო ობიექტებში, ასევე სასურსათო საწყობებში მარაგების საკმარისზე მეტია და საგანგებო მდგომარეობის პირობებში მოსახლეობის სურსათით უზრუნველყოფა შეუფერხებლად მოხდება. ჩვენ ვიმყოფებოდით მრავალ საბიტუმო საწყობში, სადაც გადავსებულია საწყობები, ნახეთ როგორ იცლება ტრაილერები, ასევე მათ შეკვეთები აქვს დღესდღეობით არსებობს 2 თვის მარაგი და მათ ასევე შეკვეთები აქვს სხვადასხვა ქვეყნებიდან და გზაშია, ანუ დაკონტრაქტებული პროდუქცია. როგორც ხედავთ, ჩვენ ასევე დღეს დავიწყეთ საცალო ვაჭრობების მონიტორინგი. ნებისმიერ დროს რამდენიმე სავაჭრო ობიექტი მუშაობს 24 საათის განმავლობაში და დღე და ღამის განმავლობაში მათ შეუძლიათ შეიძინონ ნებისმიერი სახის სურსათი. გუდვილში აბსოლუტურად ყველა კატეგორიაში არის სასაქონლო მარაგები. გუდვილი იმუშავებს ჩვეულ რეჟიმში, საბურთალოს და ვაკის გუდვილი მუშაობს 24 საათიან რეჟიმში. აქ არის დაცული ყველა ის უსაფრთხოების ნორმები.
პოლიციამ თვითიზოლაციის წესების დარღვევის გამო საკარანტინო ზონებში იძულების წესით კიდევ 10 ადამიანი გადაიყვანა. თვითიზოლაციის წესების დარღვევის ფაქტები იმერეთის, სამეგრელოს, მცხეთა-მთიანეთის, ქვემო ქართლისა და სამცხე-ჯავახეთის რეგიონებში გამოვლინდა. ამ დროისთვის თვითიზოლაციის წესების დარღვევის გამო საკარანტინო ზონებში იძულების წესით ჯამში 190 ადამიანია გადაყვანილი. შინაგან საქმეთა სამინისტრო კვლავ მოუწოდებს მოქალაქეებს გამოიჩინონ მაღალი საზოგადოებრივი პასუხისმგებლობა და დაემორჩილონ აღნიშნულ რეგულაციებს. 21 აპრილამდე ქვეყანაში საგანგებო მდგომარეობით განსაზღვრული წესები მოქმედებს. შესაბამისად, მოქალაქეები ვალდებულნი არიან დაემორჩილონ დეკრეტით დადგენილ რეგულაციებს. საგანგებო მდგომარეობის პერიოდში კანონდამრღვევი მოქალაქეების წინააღმდეგ გატარებული იქნება შესაბამისი ზომები. საქართველოს კანონმდებლობით განსაზღვრულ შესაბამის ორგანოებს მიეცეთ უფლება საქართველოს მთავრობის მიერ დადგენილი იზოლაციის ან კარანტინის წესების დარღვევისათვის პირი იძულებით გადაიყვანონ შესაბამის დაწესებულებაში საქართველოს მთავრობის მიერ განსაზღვრულ ადგილას. საქართველოს მთავრობას მიეცეს უფლება დაადგინოს იზოლაციისა და კარანტინის წესები. შეჩერდეს საერთაშორისო, სამგზავრო, საჰაერო, სახმელეთო და სასაზღვრო მიმოსვლა, გარდა საქართველოს მთავრობის დადგენილებით გათვალისწინებული გამონაკლისის შემთხვევებისა. საქართველოს მთავრობას მიეცეს უფლება საქართველოს მოქმედი კანონმდებლობისგან განსხვავებული წესით დაარეგულიროს საქართველოს ტერიტორიაზე მგზავრთა გადაყვანა და ტვირთის გადაზიდვა. შეჩერდეს პენიტენციურ დაწესებულებებში პატიმრობის კოდექსით გათვალისწინებული პაემნის უფლების მოქმედება. საქართველოს მთავრობას მიეცეს უფლება დადგენილებით განსაზღვროს საჯარო სერვისებისა და ადმინისტრაციული საქმის წარმოების განხორციელების საქართველოს მოქმედი კანონმდებლობისგან განსხვავებული წესები. საქართველოს მთავრობას მიეცეს უფლება აუცილებლობის შემთხვევაში საკარანტინო, საიზოლაციო და სამედიცინო მიზნებისთვის მის მიერ დადგენილი წესით შეზღუდოს საკუთრების უფლება და გამოიყენოს ფიზიკურ და იურიდიულ პირთა ქონება და მატერიალური საშუალებები. შეიზღუდოს ნებისმიერი სახის შეკრება, მანიფესტაცია და ადამიანის თავშეყრა გარდა საქართველოს მთავრობის დადგენილებით განსაზღვრული გამონაკლისის შემთხვევებისა. საქართველოს მთავრობის დადგენილებით გათვალისწინებულ კერძო სამართლის სუბიექტებს შეეზღუდოთ ან დაევალოთ ცალკეული საქმიანობის განხორციელება ამავე დადგენილებით გათვალისწინებული წესების შესაბამისად. საქართველოს მთავრობის დადგენილებით განისაზღვროს ფიზიკური და იურიდიული პირების და საჯარო დაწესებულებების მიერ სანიტარულ-ჰიგიენური წესების დაცვის სპეციალური წესები. საქართველოს მთავრობამ აუცილებლობის შემთხვევაში უზრუნველყოს ადამიანის სიცოცხლისა და ჯანმრთელობისთვის მნიშვნელოვან მედიკამენტებზე, სამედიცინო პრეპარატებზე, მომსახურებასა და პირველადი მომსახურების პროდუქტებზე ფასების რეგულირება. საქართველოს მთავრობას მიეცეს უფლება დაადგინოს ადრეული და სკოლამდელი აღზრდისა და განათლების შესახებ, ზოგადი განათლების შესახებ, პროფესიული განათლების შესახებ, სპეციალური პროფესიული განათლების შესახებ, უმაღლესი განათლების შესახებ, საქართველოს კანონებით დადგენილი წესისგან განსხვავებული წესები და პირობები. საქართველოს მთავრობას მიეცეს უფლება მოახდინოს შესაბამისი სამედიცინო, განათლებისა და უფლებამოსილების მქონე პირების მობილიზაცია საქართველოს მთავრობის დადგენილებით განსაზღვრული წესის შესაბამისად. საგანგებო მდგომარეობის მოქმედების ვადით შეჩერდეს საქართველოს საბიუჯეტო კოდექსის 31 მუხლის მესამე და მეოთხე ნაწილებით გათვალისწინებული პროცენტული შეზღუდვები. საქართველოს მთავრობას მიეცეს უფლება სარეზერვო ფონდის მაქსიმალური მოცულობა გაზარდოს 2020 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის ასიგნების მთლიანი ოდენობის 5%-მდე. საქართველოს მთავრობას მიეცეს უფლება გამოიყენოს ეკონომიკური თავისუფლების შესახებ საქართველოს ორგანული კანონის მეორე მუხლის მე-7 პუნქტით განსაზღვრული საგამონაკლისო უფლებები. ასევე საჭიროების შემთხვევაში საქართველოს პარლამენტს წარუდგინოს საქართველოს საბიუჯეტო კოდექსის 32 მუხლით განსაზღვრული საგანგებო ბიუჯეტი. საქართველოს მთავრობას მიეცეს უფლება შეაჩეროს სახელმწიფო ბიუჯეტის, ავტონომიური რესპუბლიკების რესპუბლიკური ბიუჯეტებისა და მუნიციპალიტეტების ბიუჯეტების ფარგლებში ასიგნებების ხარჯვის უფლებამოსილება, საბიუჯეტო კლასიფიკაციის კოდებისა და მუხლების მიხედვით. ასევე შეაჩეროს ან შეზღუდოს სახელმწიფო შესყიდვები ერთიანი ლექსიკონის CPV კოდების მიხედვით. საქართველოს იუსტიციის მინისტრს მიეცეს უფლება პირობით მჟავრდებულისა და პირობით ვადამდე გათავისუფლებული პირის მიმართ კანონით დადგენილი რეჟიმის დაცვის ვალდებულება. ასევე პრობაციის ოფიცერის მიერ დადგენილ დროსა და ადგილას გამოცხადება დაარეგულიროს საქართველოს მოქმედი კანონმდებლობისგან განსხვავებული წესით. საქართველოს სისხლის სამართლის საპროცესო კანონმდებლობით გათვალისწინებული სასამართლოს ხდომები შესაძლებელია გაიმართოს დისტანციურად, კომუნიკაციის ელექტრონული საშუალებების გამოყენებით. ამ წესით, ხდომის გამართვის შემთხვევაში მასში მონაწილე არც ერთ პირს არ აქვს უფლება უარი განაცხადოს დისტანციურად ხდომის ჩატარებაზე, მასზე უშუალოდ დასწრების სურვილის მოტივით.
ყველა ფიზიკური და იურიდიული პირი ვალდებულია დაიცვას საგანგებო მდგომარეობის რეჟიმი. ამ დეკრეტითა და საქართველოს მთავრობის დადგენილებით განსაზღვრული საგანგებო მდგომარეობის რეჟიმის დარღვევა გამოიწვევს ადმინისტრაციულ პასუხისგებლობას. ჯარიმას ფიზიკური პირებისთვის 3.000 ლარის ოდენობით, ხოლო იურიდიული პირებისთვის 15.000 ლარის ოდენობით. ადმინისტრაციულ სახლდელ დადებული პირის მიერ იმავე ქმედების განმეორებით ჩადენა გამოიწვევს სისხლის სამართლის პასუხისგებლობას, კერძოდ თავისუფლების აღკვეთა 3 წლამდე ვადით. ხოლო ამ პუნქტით გათვალისწინებული ქმედებებისთვის იურიდიული პირი ისჯება ჯარიმით, საქმიანობის უფლების ჩამორთმევით ან ლიკვიდაციითა და ჯარიმით. ამ დეკრეტის მერვე მუხლით გათვალისწინებული პასუხისგებლობა დააკისრონ საქართველოს მთავრობის დადგენილებით განსაზღვრულმა პირებმა საქართველოს კანონმდებლობით დადგენილი წესით. სამართალდამცავმა ორგანოებმა საგანგებო მდგომარეობის დროს დადგენილი რეჟიმის დაცვის მიზნით გამოიყენონ საქართველოს კანონმდებლობით გათვალისწინებული იძულების ღონისძიებები. ეს დეკრეტი საქართველოს პრემიერ-მინისტრის თანახელმოწერის შემდეგ დაუყოვნებლივ წარედგინოს საქართველოს პარლამენტს დასამტკიცებლად. ეს დეკრეტი ძალაშია გამოცემის მომენტიდან და მოქმედებს საგანგებო მდგომარეობის გაუქმებამდე. კორონავირუსმა მსოფლიოს 188 ქვეყანა მოიცვა, ინფიცირებულთა საერთო რაოდენობამ 300.000 გარდაცვლილთა რიცხვმა კი 13.000 გადააჭარბა. ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემებით უჰანში გასული დღე-ღამის განმავლობაში ახალი შემთხვევები არ გამოვლენილა. იტალიაში, სადაც COVID-19-ით გარდაცვლილთა მონაცემი ანტირეკორდს ყოველდღიურად ხსნის, საკარანტინო ზომებს უკიდურესად ამკაცრებენ. ქუჩაში პოლიციის გაძლიერებული პატრული მუშაობს. სახლიდან გამოსულ ნებისმიერ ადამიანს გარეთ ყოფნის მიზეზის დასაბუთება უწევს. უმკაცრესი კონტროლის მიუხედავად ქვეყანა ვირუსის გავრცელების შეკავებას ვერ ახერხებს. მარტო გასული დღე-ღამის განმავლობაში იქ 800-მდე ადამიანი გარდაიცვალა, რითაც ფატალური შემთხვევების რიცხვი 5.000 მიუახლოვდა. 53.600-მდე ინფიცირებულია. მსგავსი კრიზისი ქვეყანას მეორე მსოფლიო ომის შემდეგ არ ჰქონია. ინფიცირებულთა საშუალო ასაკი 73 წელია, გარდაცვლილთა კი 80, რომელთა უმეტესობასაც მამაკაცები წარმოადგენენ. პრევენციის მიზნით საჭიროა ინფიცირების შემთხვევების სწრაფი გამოვლენა და მათი დროული იზოლირება. მუშაობა გრძელდება ანტივირუსზე, მაგრამ მას დრო სჭირდება. ესპანეთში, სადაც იტალიის შემდეგ ინფიცირების და გარდაცვალების ყველაზე მეტი შემთხვევა ხდება, საგანგებო კლინიკების მოწყობა დაიწყეს. პროცესში სამხედროებიც ჩაერთნენ. საკონფერენციო და საკონცერტო, ასევე სპორტული დარბაზები ჰოსპიტალებად აქციეს, სადაც 5.000-ზე მეტი პაციენტის განთავსებაა შესაძლებელი. ეს კი იმის ფონზე, რომ ქვეყანაში უკვე 25.500-მდე ინფიცირებულია. მხოლოდ 10 წუთით განათდა ღამით ეიფელის კოშკი. ამით საფრანგეთმა მედიკოსების მადლობა გადაუხადეს, რომლებიც მომაკვდინებელი ვირუსის წინააღმდეგ 24 საათიან რეჟიმში იბრძვიან. გასული დღე-ღამის განმავლობაში საფრანგეთში 112 ადამიანი გარდაიცვალა. ბრიტანეთში, სადაც აკრძალვები გუშინდლამდე მხოლოდ რეკომენდაციის ხასიათის იყო, დღეს უკვე მკაცრ ფორმას იღებს. საგანგებო მიმართვა პრემიერმა ჯონსონმა ბრიტანეთში დედის დღის წინ გაავრცელა. ახლა საუკეთესო რამ, რასაც დედისთვის გააკეთებთ, ისაა, რომ დაურეკოთ ან სკაიპით ესაუბროთ მას. რატომ? იმიტომ, რომ თუ კი დედა თქვენი მოხუცია, ან სხვა მოწყვლად ჯგუფს განეკუთვნება, ის დიდი ალბათობით კორონავირუსით დაიღუპება. საფრთხეს ვერ შევნიღვავთ და შაქარში ვერ ამოვავლებთ. 65 წელს გადაცილებულ მოქალაქეებს ქუჩაში გასვლა აუკრძალეს თურქეთში. შეზღუდვა ასევე შეეხება იმათ, ვისაც ქრონიკული დაავადება აქვთ. პრევენციის მიზნით ქვეყნის მთელ ტერიტორიაზე სალოცავებიც დაკეტეს. ბოლო მონაცემებით კორონავირუსით ინფიცირებულთა რიცხვი იქ 670 შეადგენს. გარდაცვლილი კი 9 ადამიანია. დარჩით სახლში ამ სლოგანი დონალდ ტრამპმა ამერიკელებს მიმართა. ეს ნამდვილად არის უჩინარი მტერი და ჩვენ მასზე იმაზე მალე გავიმარჯვებთ, ვიდრე ხალხს წარმოუდგენია. ამიტომ მოგიწოდებთ დარჩით სახლში და გადაარჩინეთ სიცოცხლე. რაც შეეხება ვირუსის კერას, უკვე მესამე დღეა ჩინეთში კორონავირუსის ადგილობრივი გავრცელების ფაქტი არ დაფიქსირებულა. 46-ვე ახალი შემთხვევა იმპორტირებულია. ამასთანავე მნიშვნელოვნად იკლო ფატალურმა შემთხვევებმა. დღეს კარგი ამბავი გვაქვს. გუშინ ქალაქ უჰანში არავინ გარდაცვლილა. არც ინფიცირების შემთხვევები გამოვლენილა. ეს ვირუსის აფეთქების დღიდან პირველად მოხდა და ეს ფაქტი მთელ მსოფლიოს იმედს აძლევს, რაც ნიშნავს, რომ ნებისმიერ სერიოზულ სიტუაციასთან გამკლავება შესაძლებელია. რას გულისხმობს საგანგებო მდგომარეობა და რა შეზღუდვები წესდება ქვეყანაში COVID-19-ის გავლენა საქართველოს სოციალურ, პოლიტიკურ და ეკონომიკურ სფეროებზე. იმედის კვირაში ნახავთ, რა იცვლება და როგორია მთავრობის სამოქმედო გეგმა.
საქართველოს კორონავირუსის წინააღმდეგ 9 საათზე იმედის კვირაში თამარ მერაბიშვილი შეაჯამებს რა ვითარება ამ დროისთვის ქვეყანაში და რას აკეთებს სახელმწიფო კორონავირუსის პრევენციის მიზნით. ქვეყანაში სრული მზადყოფნაა, რომ ინფიცირებული პაციენტების მატების შემთხვევაში მათ სრული სამედიცინო მომსახურება მიიღონ. ჯანდაცვის მინისტრი იმედის კვირასთან ამ დრომდე გაწეულ სამუშაოს შეაჯამებს. იმედის კვირაში ნახავთ საკარანტინე სივრცეებსაც, სადაც დაკვირვების ქვეშ 2000-მდე პაციენტი იმყოფება. ასეთი იყო ახალი ამბები 11 საათზე. დღის ყველა საიახლე შეგიძლიათ ნახოთ Imedi news.gr-ზე. მე 2 საათამდე გემშვიდობებით დროებით.